ერთისტესები გამოიმართება შემდეგი ბრძოლა 61 კილოგრამის კატეგორიაში საქართველოს წარმომადგენელი 13 ჩატარებული ბრძოლა 10 მოგება 3 მატჩი ელვი კაზიმოვი სომხეთის წარმომადგენელი 11 ჩატარებული ბრძოლა 9 გამარჯვება 2 მარცხი სარგის შაიკანი Промо гирма, промо гирма, промо гирма. Эй, ты тоже. Погай, мазгос, ты не пидать.
Yeah.
Gamma Dragon, Gasta, Sakatolo, Sango, and Gennady. Here we go!